თბილისში ჯიშიანი ძაღლების მორიგი საერთაშორისო გამოფენა გამართა. ღონისძიებაზე 90 ჯიშის 422 ძაღლი იყო წარმოდგენილი. მათი უმეტესობა სხვადასხვა ქვეყნიდან შეჯიბრში მონაწილეობის მისაღებად სპეციალურად ჩამოიყვანეს. შეჯიბრში თითო ჯიშს თითო გამარჯვებული ეყოლება. შემდეგ კი რჩეულებს შორის საუკეთესოს გამოავლენენ. ღონისძიების ერთ-ერთი მხარდამჭერი თბილისის მერია. მორიგი საერთაშორისო გამოფენა მიმდინარე წლის მაისის თვეში ბათუმში გამართება. გახლავთ ეს მორიგი საერთაშორისო გამოფენა ჯიშიანი ძაღლების, სადაც დაახლოებით 430 ძაღლია წარმოდგენილი. დიდი ნაწილი არის სტუმრები ჩამოსული, ძირითადად უკრაინა, რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, ჩეხეთი, პოლონეთი. და გამოფენა მიმდინარეობს ძალიან წყნარ სიტუაციაში. აღნიშნო მინდა აქვე, რომ გამოფენის ერთ-ერთი სპონსორი არის ქალაქის მერია, რომელიც მოგვეხმარა ძვირადღირებული თასების შეძენაში. შაბათ აკვირა, რა ტარდება ეს საერთაშორისო გამოფენა, სადაც არის მოწვეული ორი კვალიფიციური საჯი, ესპანეთიდან და სერბეთიდან.